Problemები, რომელსაც მეცხრე არ სუქმნიან, ხელისუფლება ტელეკომპანიის პარალიზებას ცდილობს. 2 მილიონი დოლარის ღირებულების განადგურებული ტექნიკა, სატელიტური მაუწყებლობის შეწყვეტის მცდელობა, გამორთული მეტრული სიგნალი, დაბრკოლებები რეგიონებში ოფისების გახსნაზე. ამ დრომდე ვერ ხერხდება ტელევიზიის ოფისში ოპტიკური ინტერნეტის შეყვანა, რადგან პროვაიდერები მომსახურებაზე უარს აცხადებენ. ამას ემატება სასამართლოს უცნაური გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც Global TV-ს შესაძლოა ანტენების დემონტაჟი დაავალონ. Ობიექტური ინფორმაციის გავრცელების შიში ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. მეცხრიალხი და მასთან ურთიერთობის გამო დაზარალებული კომპანიები: Global TV, Stereo Plus-ი და პირველი Stereo. ხელისუფლების ეწოლის ობიექტი დამოუკიდებელ ტელეკომპანიასთან ერთად თავისუფალი ბიზნესიც ხდება. მედია საშუალების დირექტორი მიიჩნევს, რომ მეცხრიალხი განსხვავებული აზრის გამო ისჯება. ხელისუფლების აგრესია მიმართულია მეცხრიალხის განადგურებისკენ, რომ შეუქმნან პრობლემა, რომ არ შედგეს ეს არხი. უქმნიან პრობლემას ყველა იმ კომპანიას, რომელთანაც მეცხრიალხმა რაღაცა ტიპის თანამშრომლობა დაიწყო. მეცხრიალხის სამაუწყებლო პაკეტში ჩართვის შემდეგ საკაბელო კომპანია Global TV-ის მომსახურებაზე უარი ჯერ ერთდროულად 50-მდე სახელმწიფო უწყებამ თქვა. შემდეგ ტელეკომპანიებმა რუსთავიორმა და იმედმა კომპანიისთვის არაპირდაპირი რეტრანსლირების აკრძალვა სასამართლოს გზით სცადეს. ქართულმა თემიდამ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომლის აღსრულების შემთხვევაში საქმე შესაძლოა სატელიტური თემშების დემონტაჟამდე მივიდეს. შიპოსი Global Contact Constantix-ს აეკრძალოს საკუთარი აბონენტებისაც მისივე მიმღები რესივერების მეშვეობით ან სხვა ნებისმიერი ფორმით, ამაზე მინდა გავამახვილო ყველა, ან სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით შიპოსე ტელემედიის და შიპოსე რუსთავი ორის არხის არაპირდაპირი რეტრანსლირების განხორციელება. სხვა ნებისმიერი ფორმა ზურაბ ბაზლიძის განმარტებით იმას გულისხმობს, რომ თუ Global TV-ის აბონენტი ჩვეულებრივი ანტენით რუსთავი ორის ან იმედის სიგნალის დაჭერასაც ახერხებს, დამნაშავე Global TV-ა. ქართული სასამართლოს ლოგიკის აღქმა კომპანიის ამერიკელ მეწილეს უჭირს. გზავნილი, რომელსაც უცხოელი ინვესტორები მედიაში ინვესტირების თვალსაზრისით სახელმწიფოსგან მიიღებს, ძალიან ნეგატიურია. მე ამერიკელი ვარ და რასაც ყველაზე მეტად ვაფასებ ჩემს ქვეყანაში არის ის, რომ იქ დაცულია ადამიანის ძირითადი უფლებები. მეცხრიალხი და მასთან დაკავშირებული კომპანიები საკუთარი უფლებების დაცვას სასამართლოს გზით ცდილობენ. საქართველოში სამართლიანი სასამართლო ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს. ამიტომ შიდა სამართლებრივი მექანიზმების ამოწურვის შემდეგ ჩვენ რასაკვირველია მიმართავთ სტრასბურგის სასამართლოს. დაზარალებული კომპანიები სასამართლოს გარდა ყველა იმ ავტორიტეტულ საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ, რომელთა ინტერესის საგანი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება.